Ჩვენ უკვე კარგად ნახეთ რა შედეგი მოიტანა ნაციონალური მოძრაობის დროს გატარებულმა რეფორმამ, როდესაც 40 წელზევით ადამიანი უკვე დაუსაქმებელი და უპერსპექტივო იყო და ამის შედეგებს ჩვენ დღესაც ვნახულობთ უკვე საქართველოში, როდესაც პროფესიონალიზმი არანაირ სტრუქტურებში არ არსებობს და ქვეყანა რა თქმა უნდა თავზე გვექცევა უკვე. Ჩვენ ვართ ზუსტად ის თაობა და ის ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელმაც უნდა გამოვასწოროთ ეს შეცდომები. Ჩვენი დღევანდელი აქცია არ იქნება ერთჯერადი და ჩვენ მოუწოდებთ სრულიად საქართველოს ახალგაზრდობამ, რომ მაგალითი აიღონ ჩვენგან და დააფასონ ჩვენი უფროსი თაობა. ეს არის მამა გაბრიელის სახელობის მოხუცებულთა სახლი, რომელიც დაარსებულია 5 წელია. ხელმძღვანელობ დღესდღეობით ისევ. სხვათაშორის დღეისთვის ჰქონდა რამდენიმე წერილი დაგზავნილი. Თქვენ თქვენებით მოხვედით, თქვენ იცოდით და თქვენი სურვილ ჯერჯერობით მადლობას მოგახსენებთ. Მე მინდა უბრალოდ ზოგადად თვითონ ანუ ახალგაზრდებმა მოინდომონ, რომ რაღაცა ანუ მასობრივად ანუ სისტემატიური სახემიეცის ხან თქვათ ერთი უნივერსიტეტი მეორე უმაღლესი, ხა თქვენინებით მოხვედით, თქვათ შეიძლება ანუ მე იმდენად გაგისიამუნებას იღებთ, აქედა რომ წახვალთ მიხვდებით, თქვენ რამ ხელა საქმე გააკეთეთ. ჯერ ვერ მიხვნე რასა, იმიტომ ეს პირველი იყოს ფილმის ჩვენება, ვერ გაიგეს რა ხდებოდა საერთოდ. ეს იყო პირველი და ფაქტია რომ მოეწონათ ძალიან და რომ წახვალთ მიხვდებით, ესეთი თბილები არიან, ძალიან საყვარლები არიან და ეს არის ყველაზე დიდი სიამოვნება ჩემთვის, რასაც ვაკეთებთ ალბათ, რომ ყველა პროფესიას თავისებური სიკეთე აქვს, მაგრამ ეს თავისებური სიამოვნება. Gracias.